თელასის თანამშრომლების აქცია დასრულებულია, კომპანიის ხელმძღვანელობამ მათი მოთხოვნები ნაწილობრივ დააკმაყოფილა. თელასის თანამშრომლები სამსახურში აღდგენას და იმ თანამშრომლების გათავისუფლებას ითხოვენ, რომლებიც ყოფილმა ხელმძღვანელმა სამსახურში მათ მაგივრად აიყვანა. კომპანიის ხელმძღვანელობა თელასის თანამშრომლების მოთხოვნების დაკმაყოფილებას ორშაბათისთვის დაპირდა. იმ ადგილზე, საიდანაც ნაწილობრივ ჩვენი მოთხოვნა დაკმაყოფილებულ იქნა, ანუ გაშვებულ იქნა საკვანძო პოზიციებზე მუშავე 12 თანამშრომელი. დანარჩენებზე ითქვა, რომ იქნება მიმდინარეობს მოლაპარაკება, დანარჩენებსაც გაანთავისუფლებენ, ხოლო ასევე წამოვიდა მზაობა იმაზე, რომ ორშაბათამდე მოხდება ყველა იმ გაშვებული თანამშრომლის 125 კაცის დაბრუნება იმავე პოზიციაზე და იმავე პირობებით, რა პირობებიდანაც ისინი იქნა დათხოვნილი. ეს გასარკვევია, ჩვენ თავიდან გვიღებენ თუ აღდგენაა თავისი კომპენსაციებით. მაგრამ ნუ რაღაც რეზულტატი უკვე მიღწეულია ის, რომ რაღაც გარანტირები მიღებული გვაქვს. თუ ვნახავთ, რომ ისევ რაღაც ტყუილს აქვს ადგილი და მარტო ნახევარი გადაწყვეტილებაა მიღებული, ალბათ კოლექტივი გამოგვეხმაურება ისევ და მე მგონი ხალხის თანადგომითაა ეს ყველაფერი მიღწეული. ისევ გავაგრძელებთ.